მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტევარ. დღეს ვისაუბრებ დაღლილობის 7 მიზეზის და მკურნალობის შესახებ. დაღლილობაში არ გულისხმობთ იმ დაღლილობას, რომ აი დაიშვენებს ადამიანი და მერე კარგად არის. სამედიცინო კუთხით, როცა ვამბობ დაღლილობას, გულისხმობთ, როცა ადამიანი დასვენების მერეც თავს დაღლილად გრძნობს და უჭირს ინიცირება, დაწყება ან საქმის, ან თუნდაც გონებრივი საქმის და შენარჩუნებაც. ანუ ადვილად იღლება და უნდა დასვენება და თუ რამეს აკეთებს, ძალიან დიდ ძალისხმევას ხარჯავს ამისთვის. ახლა პირველი კითხვა არის ხოლმე, აი რა არის საერთოდ, რა მექანიზმია დაღლილობა? აი კუნთი ვიცით მაგალითად, რომ აი თუ რაღაცა უნდა აიღო, კუნთები უნდა შეიკუნსოს და რაღაცას იღებ, მაგრამ დაღლილობაზე როგორ არის? აი ეს მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ როცა მექანიზმი გვესმის, მერე გვესმის რატომ გრძნობთ დაღლილად თავს. რამდენიმე მიზეზი აქვს. ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე არის მიტოქონდრიული ფუნქციის შესუსტება ორგანიზმში. მიტოქონდრია არის დაახლოებით როგორც ელექტროსადგურები ჩვენი ორგანიზმისთვის. მიტოქონდრია როგორც ელექტროსადგური ქვეყნისთვის, რომელიც ენერგიას წარმოქმნის. და ენერგია, როცა მიტოქონდრიის ფუნქცია შესუსტებულია, ცოტა ენერგია წარმოიქმნება და ეს მდგომარეობა გვხვდება ხოლმე მაგალითად ასაკში. აი რა ასაკი რო ემატება ადამიანს, მიტოქონდრიული ფუნქცია უსუსტება, ადამიანი ზოგადად სუსტდება. ეს გვხვდება ქრონიკული დაავადებების დროს, ასევე ქრონიკული დაღლილობის სინდრომის დროს. მეორე მთავარი მოთამაშე არის ატფის დონის შემცირება, ადენოზინ ტრიფოსფატი ქვია. ატფი არის პირდაპირ ენერგიის წყარო. აი თუ მაგალითად მიტოქონდრია არის როგორც ელექტროსადგური, ატფი არის როგორც საწვავი. აი საწვავი რო გაუთავდეს მაგალითად ბენზინი ან რამე ესეთი. და ატფის დეფიციტი არის მაგალითად ინტენსიურად როცა ვარჯიშობს ადამიანი, დაწვავს ამ საწვავს და ატფის დეფიციტი აქვს. ატფის დეფიციტი არის გულის უკმარისობის დროს, ასევე ქრონიკული იშემიური დაავადებების დროს. ასევე სეროტონინის მომატება თავის ტვინში ან დაქვეითება ორივე იწვევს დაღლილობას. აი თითქოს ინტუიციურია, რომ აი მომატებაც და დაქვეითებაც ორივე იწვევს დაღლილობას, მაგრამ ნამდვილად ესეა. მაგალითისთვის დეპრესიის დროს სეროტონინი დაქვეითებულია და ადამიანი გრძნობს თავს დაღლილად, მაგრამ თუ კი ადამიანი დიდხანს ვარჯიშობს, სეროტონინი მოიმატებს და ადამიანი მაინც დაღლილად გრძნობს თავს, ოღონდ უფრო მოდუნებულად დაღლილად და უნდა რომ დაისვენოს. ორივე შემთხვევაში დაღლას იწვევს სეროტონინი, ერთ შემთხვევაში უფრო პოზიტიურია. ასევე დოფამინის დონის დაქვეითებას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ დოფამინი არის მოტივაცია, დოფამინი არის ყურადღება ფოკუსისთვის ადამიანის და აი მაგალითად პარკინსონის დაავადებისას ან დეპრესიისას, ქრონიკული სტრესას დოფამინის რაოდენობა მცირდება. ასევე ნორადრენალინი მნიშვნელოვანი მოთამაშეა, როცა ნორადრენალინი დაქვეითებულია, ადამიანი გრძნობს ლეთარგიულად და ეძინება ძალიან. ეგ როდის ხდება? ქრონიკული დაღლილობის სინდრომის დროს, ყურადღების დეფიციტის და ჰიპერაქტიული დარღვევის დროს და პოსტურალური ორთოსტატული ტაქიკარდიული სინდრომი ქვია, რაც ნიშნავს, რომ ანუ ორთოსტატულ დგომასთან დაკავშირებული გულის რითმის დარღვევა მოკლედ, რომელსაც ასევე ახასიათებს დაღლილობა. ჰორმონები თამაშობს ასევე დიდ როლს, ასევე კუნთების მდგომარეობა თამაშობს დიდ როლს. ანუ ძალიან კომპლექსურია და ამიტომ ყველა მექანიზმის სათავეს ახსნას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ იმდანად კომპლექსურია და თან ძალიან ბევრი დაავადება შეუძლია გამოიწვიოს. ამიტომ ვისაუბროთ ტოპ 7 მიზეზზე, ყველაზე მეტად რასაც ახასიათებს დაღლილობა. პირველი არის ძილის დარღვევა, განსაკუთრებით ქრონიკულად თუ აქვს ადამიანს ძილის დარღვევა, განსაკუთრებით არა რემ ძილის ღრმა ძილის ფაზაში, მესამე მეოთხე ფაზის დარღვევა თუ აქვს ადამიანს, მაგ დროს რო იღვიძებს თავს, გრძნობს დაღლილად, იმიტომ რომ ეგ ფაზა, ღრმა ძილის ფაზა არის პასუხისგებელი ადამიანის დასვენებაზე, ქსოვილების ზრდაზე, იმუნური სისტემის მდგომარეობაზე, რეგენერაციაზე, შესაბამისად
რომელსაც თუ კი ღრმა ძილის ფაზა დარღვეული ადამიანს დაღლილი იღვიძებს მაშინაც კი თუ ბევრი ძინავს, ესეც შესაძლებელია. რა არის ამ დროს მკურნალობა? არის უნდა ივარჯიშოს ადამიანმა ყოველდღურად რამდენიმე საათი ადრე ოდ დაძინებამდე, სტიმულანტები უნდა აირიდო თავიდან, როგორც კოფეინი, ალკოჰოლი და ბევრი ჭამა ძილამდე, მაგალითად იმიდან მედიკამენტებიდან მელატონინია ყველაზე ეფექტური, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური, მოკლედ 5 მილიგრამამდე ძილამდე გამოიყენება ხოლმე, განსაკუთრებით ცირკადული რითმის არევავისაც აქვს, ასევე სედატივები, ზოლპიდემი, ბენზოდიაზეპინები, ოღონდ ეგენი ხანმოკლედ გამოიყენება, მოდაფილინი გამოიყენება იმ ადამიანებში, აი არც გამეძინავს კარგად და დღისით კიდე ძალიან დაღლილი რო არის ხოლმე ასეთ ადამიანებში. მეორე ყველაზე ხშირი მიზეზი დაღლილობის არის სტრესი და შფოთვა. სტრესი და შფოთვის დროს კორტიზოლის დონე არის მომატებული ხანგრძლივად და ეგ კორტიზოლის დონე თრგუნავს მოკლედ დოფამინს, სეროტონინს, ნორადრენალინს, ინსულინ რეზისტენტობას იწვევს, ინსულინ რეზისტენტობა კიდე ენერგიის დეფიციტს იწვევს, კორტიზოლი ასევე ძილის ფაზებზე მოქმედებს, მოკლედ ქრონიკული სტრესი ანადგურებს ადამიანის ორგანიზმს ყველანაირი გაგებით და მათ შორის იწვევს დაღლილობასაც. ნუ ამ დროს რა არის? მკურნალობა არის, ფსიქოთერაპიები, მაგალითად სტრესის მართვა, იოგა, ვარჯიში ფიზიკური, ბენზოდიაზეპინები ზოგჯერ, ბუსპირონი ზოგჯერ დოფამინის და ნორადრენალინის დონის მოსამატებლად, ანტიდეპრესანტები თუ დეპრესიასთანაც არის ასოცირებული, ადაპტოგენები მაგალითად საკვები დამატებიდან აშვაგანდა, როდიოლა მაგალითად, ეგენი არიან, რომ კორტიზოლის დონის მოდიფიცირებას ახდენენ, მოდულაციას ახდენენ, ანუ მოდულაცია ამ შემთხვევაში დაქვეითება არის და ადამიანს სტრესის მიმართ მეტი ტოლერანტობა აქვს. ომეგა 3 ცხიმოვანი მჟავების მიღებაც ასევე არის ეფექტური, ანტიოქსიდანტებია და ანთებისაწინააღმდეგო მოქმედება აქვს და ცილების მიღებაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ენერგიის წარმოქმნისთვის და კუნთების ზრდა და განვითარებისთვის და შენარჩუნებისთვის არის აუცილებელი. მესამე ყველაზე ხშირი მიზეზი რატომაც ადამიანს აქვს დაღლილობა არის დეპრესია. და 90% ადამიანს, ვისაც აქვს დეპრესია, ასევე აქვს დაღლილობა. ანუ ესეთი ბირთვის სიმპტომია მოკლედ დაღლილობა. დოფამინის დონე მცირდება დეპრესიის დროს, სეროტონინის დონე მცირდება, ნორადრენალინის დონე მცირდება, ადამიანს აღსნიშნავს დაღლილად, მოტივაციაც დაქვეითებული აქვს, ეზარება მოქმედება, ეზარება ვარჯიში, ფიზიკურად არა აქტიურია და ეს კიდე დამატებით დაღლილობის შეგრძნებას აძლიერებს. მკურნალობა არის ანტიდეპრესანტები, ძირითადად სეროტონინის სელექციური უკუნიჰადი მიტაცების ინჰიბიტორები, ლოქსეტინი, სერტლაინი, ციტალოპრამი, მაგალითად სეროტონინ ნორადრენალინის ინჰიბიტორები, მაგალითად ველაფექსინი, დულოქსეტინი და კიდევ გამოიყენება ხოლმე ნორადრენალინ, დოფამინის უკუმიტაცების ინჰიბიტორები, ბუპროპიონი მაგალითად. ანუ იქიდან გამომდინარე რომელი ნეიროტრანსმიტერის მომატება გვჭირდება, აქედან გამომდინარე გამოიყენება ხოლმე ესენი. მეოთხე ყველაზე ხშირი მიზეზი არის კვება და ვიტამინების დეფიციტები და ნაკლები წყლის მიღება. მაგალითად მინერალური დეფიციტი შეიძლება იყოს, აი რკინის დეფიციტი, ვიტამინი D, B12-ის დეფიციტმა, აი ეს ძირითადად ვიტამინების დეფიციტი იწვევს ენერგიის დაქვეითებას, გამოსავალი ამ დროს არის ამ ვიტამინების ან მინერალების მიღება. მეხუთე ყველაზე ხშირი მიზეზი არის ინფექციები, ინფექციებიდან ძირითადად ვირუსული ინფექციები, მაგალითად გრიპი, COVID-19, ინფექციური მონონუკლეოზი, ციტომეგალოვირუსი, ჰეპატიტები, HIV ინფექცია, მაგ ყველა შეუძლია გამოიწვიოს დაღლილობა. მაგალითად ახლა ჰეპატიტები იწვევენ თვეობით და წლებით დაღლილობას, სისუსტეს და COVID-19 და გრიპი იწვევს რამდენიმე კვირა, ერთი ან ორი კვირა მაგალითად, ან შეიძლება მეტიც გამოიწვიოს და აი პოსტკოვიდის დროს კიდე შეიძლება თვეების განმავლობაში გაგრძელდეს დაღლილობა, ესეც შესაძლებელია. დაღლილობის მთავარი მექანიზმი ამ დროს არის პროანთებითი აგენტები, რომელსაც ეს ვირუსული ინფექციის შედეგად გამოიყოფა და ეგეთი ინტერლეიკინები, სიმსივნის ნეკროზის ფაქტორი ესე ქვია და ეს პროინფლამატორი ფაქტორების ცვლიან ნეიროტრანსმიტერების დონეს და ქრონიკულ დაღლილობას იწვევენ. მოკლედ
სიმსუქნე არის კიდე მეექვსე ყველაზე მნიშვნელოვანი და ხშირი მიზეზი დაღლობის. ჭარბწონიანი ადამიანები მნიშვნელოვნად უფრო დაღლები არიან. მაგალითად, თითქმის 60% ჭარბწონიანი ადამიანების განიცდის დაღლობას, მაშინ როცა ჩვეულებრივი ადამიანების 5-10% მხოლოდ. ან ჭარბი წონა მოკლედ ძალიან ძლიერ კორელაციაშია ქრონიკულ დაღლობასთან, ენერგიის დაქვეითებასთან, ისე მუცლის ცხიმები განსაკუთრებით პროინფლამატორულ ანთებით ციტოკინებს გამოყოფენ და ადამიანი დაღლილია, დაბალი დონის ანთება ორგანიზმში, ასევე ინსულინ რეზისტენტობა კიდე დამატებით პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ გლუკოზას კარგად ვერ მოიხმარს უჯრედები და ორგანიზმი კიდე დაღლილად გრძნობს დამატებით თავს და ასევე ჭარბი წონა და სიმსუქნე ასოცირებულია დეპრესიასთან, შფოთვასთან, დაბალ თვითშეფასებასთან, რომელიც ასევე აძლიერებს დამატებით კიდე დაღლილობას. და მეშვიდე მიზეზი არის ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები. ჰიპოთიროიდიზმაც შეიძლება გამოიწვიოს და ჰიპერთიროიდიზმაც, ანუ ორივე ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის მომატებამაც და დაქვეითებამაც. ჰიპოთიროიდი დაქვეითება, ჰიპერთიროიდი მომატება. ჰიპოთიროიდი მეტაბოლიზმს ანელებს და ამიტომ ადამიანი თავს დაღლილად გრძნობს, ნაკლები ენერგია წარმოიქმნება ჰიპერთიროიდიზმის დროს, პირიქით ძალიან დიდი ენერგია მოიხმარება და ენერგიის უკმარისობის გამო. სხვა დაავადებებმაც შეიძლება გამოიწვიოს, სხვა მდგომარეობებმაც დაღლობა, მაგალითად ქრონიკული დაღლობის სინდრომი, ადამიანი მუდმივად დაღლილად გრძნობს თავს 6 თვეზე მეტი დროის განმავლობაში, ასოცირებულია ქრონიკულ ანთებასთან, მაგალითად ადისონის დაავადება, ადრენალური უკმარისობა, მაგალითად რომ კორტიზოლის დეფიციტი ამ დროს და გლუკოზის მეტაბოლიზმი შეფერხებულია, დაბალი წნევა და სტრეს ვერ უმკლავდება საერთოდ ორგანიზმი და ამ დროს დაღლობის შეგნება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება სიცოცხლისთვის საშიში იყოს თუ არ მკურნალე და ანემიამ იცით ასევე დაღლობა, ანემიაზე აუცილებლად სისხლის ტესტების გაკეთება საჭიროა, იმიტომ რომ ანემიას ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს. ну ყველაზე ხშირად კინა დეფიციტური ანემია მიზეზი ანემიების. აი ეს იყო რითი თქმა წმინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერთ, მადლობა ინტერესისთვის.